დღეს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ხელაჩაურის რაიონული ორგანიზაცია წინა საარჩევნო კამპანიაში ოფიციალურად ჩაერთო. ორგანიზაციაში მსურველებს გაწევრიანება მხოლოდ რეკომენდაციის წერილი საფუძველზე შეეძლებათ. ქართული ოცნების ხელაჩაურის ორგანიზაციას იოსებ ბოლქვაძე ხელმძღვანელობს დღეს გამართულ ბრიფინგზე, ასევე მთავარი თემა აჭარის წყალზე და მაჭახელას ხეობაში ჰიდროელექტროსადგურების მიმდინარე მშენებლობა გახლდათ. იოსებ ბოლქვაძე მიიჩნევს, რომ ჰესების მშენებლობა გაუმართლებელია და მოსახლეობას მოსალოდნელი შედეგების შესახებ ინფორმირებული ბოლომდე არ არის. ქართული ოცნების ხელაჩაურის ოფისი უახლოეს პერიოდში თემასთან დაკავშირებით საინფორმაციო ხასიათის შეხვედრების გამართვას აპირებს. პარტიის რაიონული ორგანიზაციის გახსნას რეგიონის პირველი პირები და არც ხელაჩაურის მაჟორიტარი დეპუტატები ესწრებოდნენ. ჩვენი შეხვედრის თემა გახლავთ ერთით, აი წარმოგიდგენთ ჩვენი ოფისი, რომ საერთოდ ვიცოდეთ მისამართის საზღვარ განლაგებული. ჩვენი ორგანიზაცია ყურადღებით ადევნებს თვალს, რაც ხდება ჰესებთან მიმართვის, ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით, საინფორმაციო ველის ნაკლებობა და უბრალოდ ადამიანებს, როცა აინტერესებთ რა ხდება მათ მიმართებაში და უნდა იცოდნენ თქვათ რა კომპენსაციას მიიღებს, მომავალში სად იწყურებს, თქვათ რომ იტბორება ეს სივრცე წყლით, შემდგომში რა ბედი ეწევა.